შავიც რაც და გვეყოლება ოფიციალური კახუჩელა. ოფიციალურობა საქამდე გაურბოდა. სცენისთვის ეს იმიჯი არაწყობდა. მარკეტინგულ კომუნიკაციაში ჩაყვინთვის შემდეგ კახაბერი იმიჯს სხვებს უქმნის და საკუთარსაც იცვლის. Stilistuvi siakhle Stepanesats dasjirda. Promoterის ამპლუასა და საპრეზენტაციო VIP საღამოს გარკვეული ეტიკეტი აქვს. ნაკეცის მაგივრად უკვე დაფიქსირებული გვირისტები, რომელიც ასევე ძალიან მოდაში. ანუ შარვალი ძალიან დავიწროვდა. ფეხსაცმელი მთლიანად უნდა ჩანდეს. Ну, რაც ბოლო ტენდენციებია, იმას გეუბნებთ, შეიძლება ყველა ესე არიცმევდეს და არატარებდეს. Მაგრამ აი ვისაც აქვს პრეტენზია იყოს cool. Аутсилот უნდა იყოს. Арманის ქსოვილი, ინგლისური სტილის ოდნა მოკლე პიჯაკი ავტოცქვიტინიძისგან და cool ხარ. თუმცა მხოლოდ ეს საკმარისი არა. ვიზუალური იმიჯის გარდა პომპეზურ საპრეზენტაციო საღამოს გამართვას ბევრი სხვა კომპონენტიც ემატება. ტრაფარეტული ბანერის მაგივრად ყვავილებით აწყობილი ორიგინალური ლოგო. მრავალფეროვანი მენიუ 500 კაცზე, night office-ის სივრცე და რაც მთავარია ინკოგნიტოს კონცერტი. მთელი სხეულით ვსაგწაკებ, იმიტომ რომ просто ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. აბსოლუტურად ყველა პროდუქტი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ. აი, იმიტომ რომ ჩვენი მოფიქრებულია, ჩვენი დაგეგმილია. ვიდრე კულმინაციას მიუახლოვდებოდნენ, პრომოუტერებმა IC გრუპის შესახებ პოზიტიური გზავნილებით მედია ააჭრელეს. სარეკლამო რგოლი გადაიღეს და ბაზარზე საიმედო სადაზღვეო კომპანიის იმიჯი შექმნეს. VIP საღამოზე საზოგადოების სწორედ ის ნაწილი მიიწვიეს, ვისთვისაც ქონების დაზღვევა აუცილებელი თუ არა სასურველი იქნებოდა. საშუალოზე მაღალი ფენა, ანუ ფინანსურად გულისხმობ, რომელსაც აქვს საშუალება რომ დააზღვიოს თუ სახლი არა და საკუთარი კორპორატიული თუ საკუთარი ფირმა არა, ნუ მანქანა მაინც. პრეზენტაციების გარდა ნებისმიერი მარკომისა თუ PR სააგენტოს დღე ჩვეულებრივი შრომით იწყება. გამონაკლისი არც PR პოლიცია. პრესის მონიტორინგი, სოციოლოგიური გამოკითხვების შედეგები, დიზაინერებთან თანამშრომლობა, ბიზნესმენებთან შეხვედრები და ვიდეორგოლისთვის მსახიობების შერჩევა. საქმიანობის სპექტრი ფართოა, მუშაობის ტემპი თავბრუდამხვევი. ჩვენი ბანკის კლიენტები ყოველთვის კმაყოფილია. იმაზე რომ ბანკის კლიენტი თუ მფლობელი ყოველთვის კმაყოფილი იყოს, PR სააგენტოს ხელმძღვანელმაც უნდა იზრუნოს. ამის გასაღები PR პოლიტიკის სწორი დაგეგმვაა. თუმცა საქართველოში წლების განმავლობაში ამ სფეროზე დამახინჯებული წარმოდგენა მათ ხელს უშლის. საჭირო ხდება ნეგატიური სტერეოტიპების ნგრევა. სულისმოდა შავი პიარი და ნუ შავი თეთრი მწვანე ეს ძალიან გაუგებარია ხალხისთვის და ასოცირდებოდა როგორც წესი პოლიტიკურ სფეროსთან. და აქედან გამომდინარე, როცა კი სიტყვა პიარი ფიგურირდება, ვიღაცებს აქვთ მათი სტერეოტიპული წარმოდგენა და შეიძლება უფრო ნეგატივი ჩადონ ამ ღონისძიებებში ვიდრე პოზიტივი. 28 წლიანი სტაჟის მიუხედავად, რესპუბლიკური პარტიის მესვეურებს PR სპეციალისტებისთვის ჯერ არ მიუმართავთ. საქმე არა უნდობლობა, არამედ უსახსრობაა. ნებისმიერი PR კამპანია ათასობით დოლარი ჯდება. მით უმეტეს თუ უცხოელ ექსპერტებს ეპატიჟები. რესპუბლიკელების ლიდერის გარეგნულ იმიჯზე მეუღლეს რუნავს. პოლიტიკურ კრედოს კი როგორც თავად ამბობს, სინდისი კარნახობს. მე მაგალითად პირადად ჩემი PR ტექნოლოგია არის გულწრფელობა. კარგია ეს თუ ცუდი, მე არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი, რომ ყველაზე იოლი არის იყო გულწრფელი, ამ შემთხვევაში არ დაგავიწყდება რა თქვი. თავარი არ იყო ფარისებელი. ეს ჩემი პირადი პოზიცია, მე არ ვიცი, ახლა როცა დადგება საქმეზე მიდგება და თუ კი ოდესმე ღმერთმა მაჩუქა ერთი კარგი PR ტექნოლოგია, ან PR ტექნოლოგიების მთელი არმია, თქვათ, არ ვიცი. Ну, რა თქმა უნდა, ეს ასე ვერ დარჩება. მარტო ის, რაც ადამიანს ბუნება მისცა, ანუ მას მოუწევს შრომა, რაღაცის გადაკეთება, რაღაცის შესწორება, რაღაცის უფრო ღრმა შესწავლა. რისი გადაკეთება თუ შესწავლა სჭირდება ლიდერებს, უხილავმა პოლიტიკურმა კონსულტანტმა, PR მენეჯმენტის და კონტრკამპანიების ექსპერტმა მაღალ პროფესიულ დონეზე იცის. Бидний өнгөрсөн үе нарны гэрэлмэд саруул. Бидний түүх бол эрэгчлөөд ард түмний түүх.
ბაკა გორგილაძე მონღოლეთის პრეზიდენტის, რუსეთში 12 დეპუტატის, ორი ქალაქის მერისა და გუბერნატორის წარმატებული PR კამპანიების ავტორია. გამარჯვების გარანტი დეპუტატის სწორი პოზიციონირება, ამ მრჩეულში ნდობისა და იმედის გაღვიძება. წერდა ამიტომ დეპუტატი ილინი რუსი მუჟიკიდან პუტინად აქცია. Калебис электорат эстус игиве Илини Playboy-ით გარდაქმნა სლოგანით "Свой надёжный ответственный". Депутат Жуков савачо сахлис менеджерის ჰაბიტუსი მშენებლად შეუცვალა. Амит Новосибирскელი ამომრჩევლისთვის Жуковის სანდომიანი გახადა. Клиентების დაყოლება უცხოეთში უადვილდება, იქ менტალური მზაობა. საქართველოსი კი საპირისპირო სურათი. Гвисмес кандидат ყოფილს გეთანხმება აკეთებს შეიძლება შემთხვევაში, ხო? აკეთებს ისევ იმას რაც მას მიაჩნია, რომ არის სწორედ ესეც მენტალური პრობლემა, ეს არ ამხოლოდ პოლიტიკოსებს ახასიათებს, ჩვენ ბიზნესმენებსაც. რადგან Coca-Cola Jazz Festival-ზე ჩამოვარდა საუბარი, მე მენტალური პრობლემის გადალახვას ბიზნესსა თუ PR-ში Eastern Promotion-ელები 8 წელია ცდილობენ. ამ ხნის განმავლობაში ჯაზის მეგავარსკვლავების Coca-Cola Jazz Festival-ზე ჩამოყვანამ კომპანია გარკვეულ მოგებაზე მაინც გაიყვანა. თავიდან კი ყველაფერი სპონსორების ჯიბესა და შიშველ ენთუზიაზმს ეფუძნებოდა. Ბოლოს ფესტივალის პიარის აუცილებლობას კომპანიის პარტნიორებიც ჩაწუდნენ. ჩვენ ყავს თქვა პრესცენტრია სპეციალური ვისაც თავის მენეჯერი ყავს და უკვე ყველაფერი ერთად წყდება. ეს მარტო ჩვენი ინსტენტ პრომოუშენი არაკეთებს მარტო ამ ფესტივალს, აქ ჩართულია უკვე რამოდენიმე დიდი კომპანია, რომელიც უკვე ყველაფერ თვითონ სიტყვა რო აწონ დატონელია და გათვლილია იგივე დიზაინს უთანხმებთ თქვა ლოგოები რა ზომის უნდა იყოს როგორ რაფერზე სააგენტო PR კამპანიას დამკვეთი კომპანიის სტრატეგიასა და პოლიტიკასთან შეთანხმებით გეგმავს. პროცესში უამრავი შრეა: სოციალური კვლევები, ბაზრის შესწავლა, კონკურენტების ანალიზი, პირდაპირი რეკლამა და სხვადასხვა სახის PR ღონისძიებები. გააჩნია კომპანიის პროფილსა და მიზნებს. დიდი ხარჯი გადაუვალია, როდესაც 500-600 სტუმარს უფასო ჩივას რეგალით, ჰენესით, ყინულში ჩაწყობილი ხიზილალით, შოკოლადის შადრენით და ინკოგნიტო თიანებივრებ. თუმცა პოტენციურ კლიენტებს გემოვნების სტაბილურობისა და დაცულობის შეგრძნებას სწორედ ეს ხრიკი უქმნის.